თუ 2016 წელში კონსტიტუციური ცვლილებები ძალაში ვერ შევა და ამის ალბათობა მაღალია, იმიტომ რომ ოცნება მხარს არ უჭერს და ისე 13 ხმა არ გროვდება, მაშინ ბუნებრივია დადგება საკითხები არსებულ კონსტიტუციურ ჩარჩოებში, ფარგლებში, არსებობს თუ არა უკეთესი, უფრო დემოკრატიული, უფრო სამართლიანი, უფრო პროპორციულობი ზუსტად ამსახავი ისეთი მოდელი, რომელიც შესაძლოა მიიღოს საქართველოს პარლამენტმა. Მე ვფიქრობ, გერმანული მოდელი ამ თვალსაზრისით საინტერესოა.